რაც შეეხება ამ დაკავებების სერიებს, ხომ, ფაქტია, რომ ქართული ოცნების მმართველობა განსაკუთრებით კი აი ფინანსური მხარე, პარტიის დაფინანსების მხარე, ძირითადად აგებული იყო სწორედ კორუფციულ სისტემაზე და ქსელზე, რომელიც იწყებოდა როგორც ჩანს ხელისუფლების სათავიდან და გრძელდებოდა აი შუარგოლებამდეც კი. ანუ ფაქტობრივად ჩვენ საქმე გვაქვს კორუფციის ისეთ სქემასთან, სადაც აი კონკრეტულ ადამიანებზე კი არ არის საუბარი, საუბარია ქვეყნის მართვის სტილზე, სისტემაზე, რომელიც მთლიანად არის აგებული აი ესეთ კორუფციულ გარიგებებზე. ამ ფულის დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, ხდებოდა ალბათ კერძო ჯიბეებში, მაგრამ ნახევარი ალბათ უნდა წასულიყო პარტიის შავ ბიუჯეტში, რომელიც შემდგომ გამოყენებული იქნებოდა ისეთი, მე ვიტყოდი, აქტივობების დასაფინანსებლად, როგორც იყო მაგალითად აი დიდი აქციების პერიოდში ადამიანების დატერორება ვითომ კერძო პირებისა და ოცნების მომხრეების მიერ. პარტიული სალარო ივსებოდა მოპარული ფულით. შესაბამისად, თუ კი თქვენს ნათქვამს დავეყრდნობით, გამოდის, რომ ყველაფერი იცოდა? რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ანუ ყველაფერი იცოდა და ალბათ ეხლა რაც ხდება, ეს არის ის, რომ ღარიბაშვილის გუნდის სრულფასოვანი ჩანაცვლება ხდება ამ კორუფციულ სისტემაში, ხოლო კორუფციული სისტემის ცვლილება წარმოუდგენელია, რომ მოხდეს ისეთი ხელისუფლების პირობებში, როგორც ქართული ოცნებაა, იმიტომ რომ ის აბსოლუტურად არაფერს არ დაგიდევს და აი რომ გადავიდეთ, ხომ, პირდაპირ მეორე თემაზე, რომელთაც დავიწყეთ, ხომ, აი ამ გაეროს ადამიანის უფლებების საბჭოში მიმდინარე, თქვა, დისკუსიებზე და იქ ქართული ოცნების შეფასებებზე, აი წარმოიდგინეთ, რომ იქ ქართულ ოცნებას უწევს ისეთ რამეებზე საუბარი, როგორიც არის იმის გამართლება, რომ თურმე ტროტუარზე დგომა წარმოადგენს ადამიანის უფლებების ისეთ დარღვევას, ესე იგი იმ გზავრების ისეთ დარღვევას, რომ შეიძლება ამისთვის ადამიანი ციხეში ჩასვა. ანუ აი ტროტუარზე პროტესტის საშუალება არ არსებობს, რა თქმა უნდა, სავალ ნაწილზე პროტესტის საშუალება არ არსებობს და საქართველოს მთავრობა დღეს ემსგავსება, მე ვიტყოდი, აი ისეთი ტიპის მთავრობებს, რომელზედაც ვრცელდებოდა ლეგენდები, ხო, მთელ მსოფლიოში. როგორც არის თუნდაც აი ოქროს ქანდაკება ჩვენ სამეზობლოში, ხო, რომელიც მზის ამოსვლა-ჩასვლას მისდევდა და დიდი ლიდერის თურქმენბაშის ასე ვთქვათ, გამოხატულება იყო დღეებზე სახელების გადარქმევა, ხო, კვირის დღეებზე და აი საკუთარი დედის სახელი რო დაარქვა ერთ-ერთ დღეს, ხო, ასევე სამეზობლოში არსებულმა ლიდერმა. აი დაახლოებით მსგავს აბსურდულ და იდიოტურ ნაბიჯებზე უწევს დღეს ქართულ ოცნებას პასუხის გაცემა და მერე აი იმ კაზუისტიკაში თავშივე იყო თუ არა პასუხი ბატონო ბაკურ იმ ადამიანების გაგზავნა გაეროში, რომელიც ჩვენ იქ ვნახეთ, გულისხმობ სწორედ ადამიანის უფლებების უხეში დარღვევისთვის და სის გამოჩენილი სისასტიკისთვის არის დასანქცირებული ევროკავშირისა და დიდი ბრიტანეთის მიერ. ეს თავშივე იყო თუ არა ქართული ოცნების პასუხი გაეროში წარგზავნილი ადამიანებით? ეს იყო ალბათ კი განაცხადა იმის თაობაზე, რომ ქართული ოცნება არ აღიარებს იმას, რაც შავით თეთრზეა დაწერილი, იმას, რომ არ შეიძლება შენ დაარქვა წესრიგის დაცვა ადამიანის მიერ საკუთარი აზრის გამოხატვას ტროტუარზე. და ამის გამო არ დაწერო ის სასაცილო განჩინება, ხო, რომელიც ჩვენ ყველა ვნახეთ, ხო, მოსამართლის განჩინება, სადაც წერია, რომ იცით რა, მართალია ვიდეოში ჩანს, რომ ადამიანებს თავისუფლად შეეძლოთ გვერდი აეულოთ ამ ადამიანისთვის, ვისაც ჩვენ ახლა ვაპატიმრებთ, მაგრამ იცით რა, ასევე იყო ზოგი შემთხვევა, როდესაც ადამიანები გადადიოდნენ სავალ ნაწილს. აი ამის საფუძველზე ახლა მოსამართლე რო ადამიანს დაიჭერს და მე ამ ქვეყნის წარმომადგენელი ისაუბრებს იმაზე, რომ თურმე ქვეყანაში დემოკრატია არსებობს, ბუნებრივია ხვდებით, რომ საუბარია აი იმ დონის უნამუსობაზე და უსინდისობაზე, ხომ? რომლის მსგავსიც ალბათ აი საქართველოს უახლოეს ისტორიას ნამდვილად არ ახსოვს.
ჩვენ ძალიან მკაფიო მოწოდებებს ვუსმენდით გუშინ. მაგალითად, უკრაინის წარმომადგენელი გაათავისუფლეთ ყველა პოლიტიკური პატიმარი. ზუსტად იგივე გზავნილი ჰქონდა საფრანგეთის მუდმივ წარმომადგენელს. იგივე გზავნილი ჰქონდა გამოიძიეთ დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალის გადამეტების შემთხვევები გერმანიის მუდმივი წარმომადგენლის მრჩევლის მიმართვა იყო ასეთი. რას უნდა ველოდოთ ასეთი მკაფიო განცხადებების, მითითებების და შედეგების დადების შემდეგ ქართული ოცნებისგან. მაგალითად, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობდა, რომ რა მოლაპარაკებებზე გახსნაზე უნდა დავიწყოთ ლაპარაკი, ეს მოლაპარაკებები საერთოდაც არ არსებობსო. შედეგის მომტანი შესაძლოა გახდეს ასეთი მკაფიო მითითებები ჩვენი პარტნიორებისგან? მე ხო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება ეს არის უბრალოდ დაცინვა და აი ფრაზის გამოყენებით რაღაც თამაში, ხო? რო არ გახსნილა მოლაპარაკებები, ეს გულისხმობს იმას, რომ ქართულმა ოცნებამ ბუნებრივი არ შეასრულა ის არც ერთი პირობა, რომელიც ქვეყნის დემოკრატიზაციისკენ არის მიმართული. ჩვენ ვიცით, როდის დაიხურა ეს მოლაპარაკებები. ჩვენ ვიცით, როდის დაიხურა, იმიტომ რომ სამხრივად ქართულმა ოცნებამ წინასწარ გამოაცხადა, რომ არ აპირებდა არც ერთი იმ რეფორმისა და ნაბიჯის გადადგმას, რომელიც ხელს შეუწყობდა იმას, რომ საქართველოს მთავრობა ყოფილიყო ქართველი ხალხის ინტერესების გამომხატველი, ხო? დემოკრატია ხო მეტი არაფერი არ არის და დაასწრო მოვლენებს კობახიძემ და თვითონ თქვა, რომ წყვეტს მოლაპარაკებებს ევროკავშირთან. იმიტომ რომ ევროკავშირი ითხოვს ერთადერთ რამეს. საქართველოს მთავრობა, მისი არჩეული პარლამენტი გამოხატავდეს ხალხის ნებას და არა კონკრეტული ოლიგარქის ნებას, რომლის წინაშეც აქვს დაფიცებული ერთგულება ქართული ოცნების ლიდერებს. ეს არის და ეს და აქედან გამომდინარე, მე უკვე არ უნდა გაგვიკვირდეს აი ეს სიტყვათა თამაში, ვითომ ეშმაკური მოფიქრება და საუბარი იმაზე, რომ თურმე რაც არ დაწყებულა, როგორ უნდა შეწყდეს. კარგით რა, ახლა ყველა მიცის, რომ არ დაწყება ზუსტად იმას ნიშნავს, რომ არანაირი мотиваცია არ არსებობდა საქართველოს მთავრობისგან, გადაედგა ელემენტარული ნაბიჯებიც კი, რომელიც გამოიწვევდა იმას, რომ ევროპის კავშირს, რომელსაც ძალიან სჭირდება დღეს მაქსიმალურად ქვეყნების ჩართულობა იმისთვის, რომ გაანეიტრალოს რუსეთის საფრთხე, რომ მათ ქონოდათ საშუალება, რომ ქართველი ერის ნების შესაბამისად საქართველოს ინტეგრაციისთვის შეეწყოთ ხელი. და ერთადერთი ხელის შემშლელი დღეს ამის არის საქართველოს მოღალატეობრივი მთავრობა ქართული ოცნების სახით. ის არის ერთადერთი, რომელიც ქართველი ხალხის ნებას, კონსტიტუციაში გამოხატულ ნებას უშლის ხელს და საქართველოს ევროინტეგრაციას. რა დაარწმუნებს ქართულ ოცნებას? აი ლუქსემბურგის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობდა, რომ აუცილებელია დავიწყოთ ლაპარაკი სხვა შემთხვევაში მათი დარწმუნება, რომ ეს არ არის დემოკრატიული პროცესი და რომ დემოკრატიული პროცესების გარეშე ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნა შეუძლებელი გახდებაო. რა დაარწმუნებს ქართულ ოცნებას, რომ მინიმალური მოთხოვნები დააკმაყოფილოს, გულისხმობ თუნდაც სინდისის პატიმრების გათავისუფლებას, პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას და კანონების უკან წაღებას, რომელიც სალსახად დაარღვევა ადამიანის უფლებების. ნუ ალბათ ის, რომ ჯერ პირველ რიგში, ალბათ კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს ის სანქციები და ახალი სანქციები უნდა იქნას შემოტანილი ინდივიდუალური ქვეყნების მხრიდან, სადაც ქართული ოცნების ლიდერებს აქვთ ინვესტიცია გაკეთებული, განსაკუთრებით ეს ეხება გაერთიანებულ სამეფოს, ანუ დიდ ბრიტანეთს, იმიტომ რომ სწორედ აქედან არის მაგალითად მართული და დაფინანსებული ისეთი ტელეარხი, როგორიც არის იმედი, რომელიც არის, მე ვიტყოდი, ალბათ მოსახლეობისთვის ყველაზე დამაზიანებელი და არაობიექტური არხი, რომელიც კი შეიძლება არსებობდეს და არსებულიყო საქართველოს ისტორიაში, აი ვერც შევადარებთ, ხო? მე ვიტყოდი, აი ნაციონალური მოძრაობის დროს რომ რუსთავი 2 იყო და ეძახოდნენ რომ პირდაპირ არის ნაციონალური მოძრაობის ტელევიზია, აი იმასაც ორჯერ გადააჭარბა იმედმა დღეს რეალურად და აი ეს ფინანსდება და იმართება პირდაპირ დიდი ბრიტანეთისგან სერიოზული დარტყმა იქნება, თქვათ, აი ამ ინვესტორზე სანქციების მიღება და მსგავსი, თქვათ, ქვეყნების მიერ, სადაც ამის შესაძლებლობა არსებობს, ინდივიდუალური სანქციების მიღება,
როცა შეუძლებელია ერთიან სანქციებზე შეთანხმება უნგრეთის წინააღმდეგობის გამო. გარდა საგარეო პოლიტიკური ფაქტორისა, პარტნიორების გადაწყვეტილებისა, რომლის ძირითადი ბერკეტიც რეალობაში ის სანქციებია, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ჩვენ ვიხილეთ ფინანსური სანქციების ნაწილიც, ვიხილეთ დიპლომატიური პასპორტების გაუქმების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა უნდა იყოს შიდა ქმედითი ბერკეტი, როდესაც ჩვენ საუბრობთ საერთო სტრატეგიაზე პოლიტიკური პარტიების მხრიდან ბოლო პერიოდში ეს თემაც ასეთივე აქტუალური გახდა, ხო? აი შიდა მდგომარეობიდან, ასე ვთქვათ, შიდა სიტუაციიდან თავარი და გადამწყვეტი ალბათ არის ის, რომ თანდათანობით უნდა აღდგეს ნდობა პოლიტიკური პროცესის მიმართ, პოლიტიკური პარტიების მიმართ. საქართველოს საზოგადოებას ბუნებრივია აქვს ლეგიტიმური, ლოგიკური კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ პოლიტიკური პარტიები რას აკეთებენ იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას გაუჭირდეს მომავალში, რომ წავიდეს ქართველი ერის ნების საწინააღმდეგოდ. მე ვიტყოდი, რომ ამ მიმართებით არსებობს მუშაობა, მაგრამ მეორეს მხრივ აუცილებელია, რომ გადარჩენილმა სამოქალაქო საზოგადოებამ, ინდივიდუალურმა აქტივისტებმა იმის მაგივრად რომ იფიქრონ ახალი ველოსიპედის გამოგონებაზე, ხომ? იფიქრონ ასევე იმაზე, თუ როგორ შეძლონ კონსოლიდაცია და როგორ მოახერხონ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, რომ შეძლონ და შეეხონ არ ფიქრობთ, რომ ეს საზოგადოება, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ერთის მხრივ აკვირდება თავად პარტიების კონსოლიდაციის პროცესს და შესაძლებლობებს აქვს თუ არა ამ პარტიებს კონსოლიდაციის შესაძლებლობა, საერთო ბრძოლისთვის ერთად ყოფნის თუ რაღაცა სტრატეგიაზე მუშაობის. ხო, აკვირდება, რა თქმა უნდა და ამავდროულად ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის უმრავლესობა, რომელიც პარტიების მუშაობას აკვირდება, პირველ რიგში ეძებს იმასაც და ყურადღებას აქცევს იმასაც, რომ არიან თუ არა ეს პარტიები მზად იმისთვის, რომ საკუთარ ღირებულებებთან და პრინციპებთან კომპრომისზე არ წავიდნენ და მიუხედავად ამისა შეძლონ კოორდინაცია იმისთვის, რომ მიაღწიონ საერთო საქმეს და ეს იქნება ქართული ოცნების მშვიდობიანად და ისე ჩამოცილება, რომ ნათელი იყოს თუ როგორ გრძელდება მმართველობა ქართული ოცნების შემდეგ. რომ არ არის წყვეტა, რომ არ არის არეულობა, რომ არსებობს გეგმა, არსებობენ კომპეტენტური ლიდერები და ადამიანები. არსებობს ეს გეგმა, ეს კომპეტენტური ადამიანები, განსაკუთრებით აქტიურია ეს კითხვა, მას შემდეგ რაც პოლიტიკოსთა ნაწილი ციხიდან გამოდის და აქტიურად დაიწყო საუბარი საერთო სტრატეგიაზე მუშაობაზე. ასეთ გეგმაზე მუშაობა უკვე არ მიდის პოლიტიკური სუბიექტებთან ერთმანეთში? ბუნებრივია მიდის ასეთ თემაზე მუშაობა, საკმაოდ დიდი ძრები ამ მიმართებით არსებობს. ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, იმას, რომ ან მომავალ არჩევნებში ეს პარტიები, დემოკრატიული პარტიები ან ერთი სიით გამოვლენ, ან საერთო პლატფორმა ექნებათ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ იმ გადამწყვეტ საკითხებში, რომელიც ქართულ ოცნებას ასუსტებს და შესაბამისად აძლიერებს ქართველი ხალხის ნებას, დაუბრუნდეს საქართველოს დემოკრატიულ საწყისებს, სადაც ადამიანის უფლებებია დასული, სადაც ადამიანების კეთილდღეობის მიღწევას მეტი შანსი აქვს, აი ამ საკითხებზე კონსენსუსი პრაქტიკულად მიღწეულია და მე ვიტყოდი, რომ მალე მთელი ასე ვთქვათ, საზოგადოება დაინახავს იმას, რომ ჩვენ გვექნება რეალური ალტერნატივა ქართული ოცნებისთვის.